1929 წლის შემდეგ კვლავ ვინახული დიდებული ვარძია. განსვიფრებული ვარ მისი ახლანდელი მდგომარეობით, რადგან ვარძია ამჟამად მივიწყებული ნამონასტრალიდან სატურისტო ბაზათა აქცეული და ამავე დროს კულტურულ კერად მთელი ადგილობრივი მხარისთვის. თავისი მეთვალყურის დიდი მოამაგის და უღალავი ნიკოლოზ ნათენაძის წყალობით. ვარძია ქართული კულტურის დიადი ძეგლი, ძეგლი ქართველი ხალხის შემოქმედებითი ენერგიის უშრეტობისა. Მადლობა ნიკოლოზ ნათენაძეს, რომელიც ასეთი სიყვარულით უვლის მას. ცოტამ თუ იცის, რომ საქართველოსთვის უდიდესი მნიშვნელობის მქონე წმინდა კეთილმსახური მეფის თამარის ოქროს ეპოქის უტყვიმოწმე ვარძიის სამონასტრო კომპლექსი მეოცე საუკუნის დასაწყისში ყოფნა არ ყოფნის საფრთხის წინაშე იდგა. თამარ მეფისეული დარბაზები თუ ბერმონაზონთა სენაკები ცხვრის სადგომად იყო ქცეული. სწორედ ამ დროს მოევლინა ისტორიულ კომპლექსს მხსნელად ადამიანი, რომელიც საქართველოს გამორჩეულად კი მშობლიური ჯავახეთისადმი უდიდესი სიყვარულით იყო შეპყრობილი. Ტურიზმის ვეტერანი, ვარძიის ქომაგი რესტავრატორი, რუსთველოლოგი ნიკოლოზ ნათენაძე. ყველაფერი კი ვარძიის ახლოს პატარა სოფელ გოგაშენიდან დაიწყო, სადაც 1903 წლის 17 თებერვალს დაიბადა. ამ ისტორიულ გარემოში გაატარა მან თავისი ბავშვობა და თავიდანვე შეიყვარა და შეისისხორცა ვარძიის სიყვარული. ამას ავალდებულებდა საყვარელი საბა პაპას ანდერძიც: წადი, ისწავლე, გახდი კაცი, ოღონდ შენი კუთხე არ დაივიწყო. ქუთაისის რეალური სასწავლებლის დამთავრების შემდეგ ნიკოლოზ ნათენაძე მშობლიურ სოფელში დაბრუნდა და პირველი ქართული სკოლა გახსნა, სადაც სასწავლებლის გამგეც და მასწავლებელიც თვითონ გახლდათ. მოგვიანებით იყო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის პროკურორი, ახალციხის მაზრის პროკურორი, ადიგენის პროკურორი და ამიერკავკასიის პოლიცსამმართველოს პროკურორის მოადგილე, მაგრამ მიატოვა და წავიდა ვარძიაში, რომელსაც 35 წელი ემსახურა. სამონასტრო კომპლექსის გამოქვაბულების ჟამთა სიავეს თურქი მწყემსების ცხრის ფარეხად, ხოლო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძარი კი მწყემსების საძინებლად და ცეცხლის კერად გადაექცია. ნიკოლოზ ნათენაძის უდიდესი ძალისხმევით 1936-37 წლებში ჩატარდა ვარძიის რესტავრაცია. გასუფთავდა 300-ზე მეტი გამოქვაბული. არქეოლოგების მიერ აღმოჩენილ იქნა თამარ მეფისეული აფთიაქი საწნახელი ქვევრებით. მისივე ინიციატივით მოხერხდა ტურისტების სამონასტრო კომპლექსის დაინტერესება და 1935 წელს გაიხსნა ვარძიის დურბაზა. ხოლო 1938 წელს ვარძიის მუზეუმი აშენდა კაპიტალური შენობები ვარძიის ტურისტული ბაზისა და მუზეუმისათვის. შეიქმნა წიგნსაცავი. მტკვარზე აიგო ვარძიასა და ხერთვისთან მისასვლელი ხიდები. სათავეში ჩაუდგა ხერთვისი და ვარძიამდე სამანქანო გზის გაყვანას. გაიბურღა და აშენდა გოგირდის აბაზანები ვარძიაში. გაყვანილი იქნა კარგი გზა სამონასტრო კომპლექსამდე. 1945 წელს მოსკოვში გამოვიდა ნიკოლოზ ნათენაძის გზამკვლევი საქართველოს შესახებ, რომელშიც მთავარი ადგილი ვარძიის სამონასტრო კომპლექსს ეჭირა. 1948 წელს ნიკოლოზ ნათენაძის დაჟინებული თხოვნით ვარძია ჩასმული იქნა საკავშირო ტურისტულ მარშრუტში. სწორედ აქედან გაიცნო ფართო საზოგადოებამ ვარძიის ისტორია. 1936 წელს ვარძია მოინახულა 3000-ზე მეტმა ტურისტმა, ხოლო 1937-38 წლებში რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა, ვარძიას 7000 ტურისტი ესტუმრა. 1934 წელს ნიკოლოზ ნათენაძის დაჟინებული თხოვნით ჩამოყალიბდა ექსპედიცია მტკვრის ხეობაში მომავალი ელექტროსადგურების აშენების მიზნით. კერძოდ ვარძიის, თმოკვის, ხერთვისის, მინაძის ელექტროსადგურებისთვის გაყვანილი იქნა გოგაშენის წყალსადენი და მას დღემდე კოლიას წყალს ეცახიან ადგილობრივები. პროფესიით იურისტს არასოდეს ავიწყდებოდა მშობლიური კუთხე და ძალღონეს არ იშურვებდა, რათა მისი სახელი საერთაშორისო ასპარეზზე გაიტანა და თავისი ხალხისთვის თანადგომა გაეწია. სწორედ ამ მიზნით შეისწავლა საქართველოს ისტორია, რომელსაც საუკეთესოდ ფლობდა. იცოდა მრავალი უცხო ენა: გერმანული, სომხური, ბერძნული, რუსული. ზედმიწევნით შეისწავლა ასომთავრული და ნუსხური. ძირფესვიანად შეისწავლა მესხეთ-ჯავახეთის ყველა ისტორიული ძეგლი. არქეოლოგია, ეთნოგრაფია, შეაგროვა დიდი რაოდენობის ფოლკლორული მასალა, შეადგინა ბიბლიოგრაფია, რამაც ხელი შეუწყო ვარძიისა და საერთოდ საქართველოს ისტორიული ძეგლების შესწავლასა და პოპულარიზაციას. საფუძველი ჩაუყარა ახალციხისა და თბილისის შორის კულტურული ურთიერთობების გლობის გახსნას, ოცნებობდა ვარძიაში კულტურის სკოლის გახსნაზე. მან შეისწავლა მესხეთ-ჯავახეთის სიძველენი, აფნისის, ფიის, ფერისიხის და სხვათა ისტორიული წარსული. პირველმა დააფიქსირა ვანიცქვაბების ეკლესიის კედელზე მხედრული ასოებით რამდენიმე სტროფი,
მათ შორის ვეფხის ტყაოსნიდან. Მის კვლევებს რუსთველოლოგიაში მაღალ შეფასებას აძლევდნენ ცნობილი ფილოლოგები, აკადემიკოსები, ისტორიკოსები და საკუთარ ნაშრომებში მოიხსენიებდნენ მათ. 1937 და 1966 წელს იგი საინტერესო მოხსენებით წარდგა მწერალთა აკადემიის წინაშე. Მოხსენება შეეხებოდა შოთა რუსთაველის სადაურობისა და ბიოგრაფიის დეტალებს, რამაც ფართო გამოხმაურება ჰპოვა და განამტკიცა შოთა რუსთაველის მესხური წარმომავლობის იდეა. Ამ საკითხში იგი ეყრდნობოდა მესხურ დიალექტიკას და ამავე ვერსიაზე დაყრდნობით წარმოადგინა ვერსია თმოგვის ციხისა და ქაჯეთის ციხის იდენტურობის შესახებ. Nicolae Natenadzis გაკვალული გზა ბევრმა ისტორიკოსმა და ფილოლოგმა განმო. Მისი ნაშრომები ქვეყნდებოდა და იბეჭდებოდა როგორც საქართველოს, ასევე საბჭოთა კავშირის ცნობილ პრესაში. ხშირად ბეჭდავდა ფსევდონიმით კოლაისმაშვილი. გადაცებული იყო ხელოვნებით, შექმნილი აქვს მესხური დარბაზის ჩანახატი და კინოსცენარი თმოგვის ციხის ლეგენდაზე. 1971 წელს გარდაიცვალა, თუმცა მისი სახელი და ღვაწლი დღემდე შეუფასებელია ვარძიის კვლევის საკითხებში. 1986-87 წლებში ვარძიის 800 წლისთავისადმი მიძღვლი ღონისძიებების ფარგლებში ვარძიის უდიდეს ქომაქს და გადამრჩენს ძეგლი დაუდგეს ვარძიის ეზოში. Autorii gahtat Gogi Shvatsbaia. Nicolae Natenadzis ასეთლის თავთან დაკავშირებით გოგი დოლიძემ დაწერა წიგნი ვარძია ჩემი სიყვარული, რომელშიც შესულია ამ დიდებული ადამიანის ვარძიის გადამრჩენის სრული ისტორია. დღეს, როდესაც ქართველი ხალხი საზეიმოდ აღნიშნავს ქართული შუა საუკუნოვანი კულტურის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ძეგლის, ვარძიის სამონასტრო კომპლექსის შექმნის 800-საუკუნოვანი იუბილეს, ყველას, ვისაც ოდესმე ბატონ ნიკო ვარძიაში უნახავს და მას შეხვედრია, აუცილებლად გაახსენდება ეს შესანიშნავი ქართველი ინტელიგენტი მოღვაწე ადამიანი, რომელმაც დიდი წვლილი შეიტანა ვარძიის შესწავლის, მისი დაცვის თუ მისი პოპულარიზაციის საქმეში. უცნაური კაცი იყო ეს ნათენაძე. ჩვენი ქვეყანა ძალიან უყვარდა. Арсад миси азрит картველებს აუგიარეთქმოდათ. Სამდა რომ ყველა დროის ყველა ქართველი იყო უაღრესად სულგრძელი, გულმართალი, ნიჭიერი, პატიოსანი, მამულის მოყვარე. Ну გააგონებდი, ის მამულის მოღალატე იყო. Იყო, მაგრამ იმას გვარი მიტაცებული ჰქონდა, თორემ წარმოშობით ქართველი არ იყო, გიპასუხებდა. Ასე წერია მესხეთის ქართლის ცხოვრებაშიო. Ამ მესხეთის ქართლის ცხოვრების ნახველი კი მის მეტი არავინ იყო. აკადემიკოსი ნიკო კიცხოველი. წიგნიდან არსიანიდან მოვდივარ მომიხარი. Ასეთი იყო კაცი, რომელმაც თამარ მეფის ეპოქის დღემდე მიუღწეველი ხილული სასწაულების შეგვინარჩუნა, ასეთები იყვნენ ადამიანები, რომელთა სახელებიც დავიწყებას არ უნდა მიეცეს.